ახლა რასაც გეტყვით, თქვენ თავზე ნომოირგებთ, რადგან ცოტა მძიმე ამბავია, მაგრამ შეძლებს დაგვარად წარმოიდგინეთ და წარმოიდგინეთ 3-დან 6 წლამდე სიცოცხლით ენერგიით სავსე ბავშვები როგორ დარბიან, თამაშობენ, აქტიურობენ და აი ასეთი ცელკი ბავშვი ერთ დღეს ვერ დარბის, ვეღარ თამაშობს, კუნთები უკვე იცდება, რაც მეტი დრო გადის, სიარული აღარ შეუძლია, უკვე ეტლი ჭირდება, კიდევ მეტი დრო გავიდა და სუფრის პრობლემები დაიწყო, უკვე გული აწუხებს და ასე შემდეგ და წარმოიდგინეთ ახლა მშობლები, რომლებიც ხედავენ თავიანთი შვილის ჯანმრთელობა ყოველდღე როგორ უარესდებოდა, მათ ხელფეხი აქვთ შეკრული, არც შესაბამისი ფინანსური რესურსი გააჩნიათ და არც ხელმისაწვდომი ეს მედიკამენტები საქართველოში, რომელიც მის შვილს ესაჭიროება. დიუშენის კუნთოვანი დისტროფიის მქონე ბავშვთა მშობლები უკვე რამდენიმე დღე თბილისში მართავენ აქციას და უკვე რამდენიმე თვეა და რამდენიმე წელია ეს ხალხი სახელმწიფოს სთხოვს ჩაერთოს აი ასეთი ბავშვების სიცოცხლის განხორციელებაში და ყოველდღიურობის შემსუბუქებაში. ანუ შემოიტანონ საჭირო მედიკამენტები, შექმნან პროგრამები, თანა დაფინანსება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და პასუხად იცი რას იღებენ? პროცედურებისთვის დრო გჭირდება მოიცადეთო და ასე შემდეგ. მსგავსი პასუხები. ანუ ოჯახებს, რომლებსაც დრო არ აქვთ, რადგან ყოველდღე ეს ბავშვი უახლოვდება სიკვდილს, სახელმწიფო ეუბნება, რომ მოთმინება გამოიჩინეთო. მართალია, მედიკამენტები არის ძალიან ძვირი და ერთმა რიგითმა ოჯახმა ეს მედიკამენტი რო იყიდოს, ალბათ 100 წელი მაინც უნდა იმუშაოს. მაგრამ ევროპულ ქვეყნებში იცით რა ხდება? ქვეყანა ყიდულობს ამ ძალიან ძვირად ღირებულ მედიკამენტს, აკეთებს პროგრამებს, რომელშიც რთავენ ბავშვებს და აი ამ ოჯახებს აძლევენ აი ასეთ საჭირო მედიკამენტებს ძალიან მცირე ფასებში. ჩვენთან რა ხდება? ჩვენთან ხდება ის, რომ ის თანხა, რომელიც შეიძლება დაიხარჯოს აი ამ მედიკამენტების შემოტანაში, ამ პროგრამებში, რომელიც აი ასეთ ბავშვებს სიცოცხლეს გაუხანგრძლივებს, პრიორიტეტები სხვა რაღაცა არის. ანუ აი ეს ფული, არ ვიცი, რაში იხარჯება პიარში, მანქანების შეძენაში, აღონიზებებში და ასე შემდეგ. ფაქტი არის, რომ ვერ იხარჯება ისეთ საჭირო მედიკამენტების შემოტანაში, რომელიც ბავშვს სიცოცხლის განხორციელებაში დაეხმარება. და სანამ ქვეყანაში, სადაც ბავშვი არ არის პრიორიტეტი და პრიორიტეტი ბიუროკრატია, სადაც ქვეყანაში ბავშვზე ზრუნვა არის მეორე ხარისხოვანი და პირველ ხარისხოვანი არის ფული სხვა რაღაცეებში დახარჯვა, მანამდე ჩვენ ყოველდღე მივიღებთ უსუსტო გაუბედურებულ ოჯახს, რომელიც ხედავს მის შვილს როგორ უჭირს და მას ხელფეხი აქვს შეკრული. და ვერაფერს შვილს. საშინელი დაავადება ხალხო, ამის გამო არავინ არა ვარ დაზღვეული. ხალხის გვერდში დგომა გვინდა, ხელისუფლება უნდა დაგვიდგეს გვერდში, ჩვენი შვილები განწირტულები არიან.